ჯის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურს, რომელსაც ბეკაბა ციკაძე გაუძღობა, გვიყურებთ ევროპის და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის საშუალებით. საქართველოში კორონავირუსის კიდევ ერთი მეოთხე შემთხვევა დააფიქსირდა. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით, კორონავირუსით დაინფიცირებულ მეოთხე პირთან კონტაქტში 25 ადამიანი იმყოფებოდა და მათ დეტალურად გამოიკვლევენ. ამჯერადაც კორონავირუსი იტალიიდან შემოსულ პირს დაუდგინდა. გეგმავს თუ არა ხელისუფლება იტალიასთან ფრენების შეჩერებას და რა გეგმა აქვს მთავრობას, ასევე როგორია მათი პროგნოზი, ამას უკვე თელარა გელანტია გვეტყვის. თელარა, გამარჯობა, გისმენთ. დღეს ჩვენი მთავარი კითხვაც ეკონომიკური ბლოკის მინისტრებთან ეს იყო, მათ შორის თუმცა სხდომის დასაწყისში პრემიერმაც გააკეთა განმარტება, მან თქვა, რომ მთავრობა მსჯელობს, როგორ შეამსუბუქოს კორონავირუსის ნეგატიური გავლენა ეკონომიკაზე, რადგან საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიც უკვე საკმაოდ სერიოზულად აფასებენ ამ ვირუსის ზემოქმედებას გლობალურ ეკონომიკურ ზრდაზე და ზრდის შემცირების სერიოზული პროგნოზებიც არსებობს უკვე. რა თქმა უნდა, გარკვეული ზეგავლენა, მცირედი ზეგავლენა ჯერჯერობით დღევანდელი დღისთვის, ამას უკვე ქონდა ქართულ ეკონომიკაზე, პირველ რიგში იმ დარგებზე, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ტურიზმთან. ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს პრობლემა მთავრობის მოსაგვარებელია. ჩვენ გამოვიყენებთ ყველა იმ ინსტრუმენტს, რომელიც მთავრობის ხელში არის, როგორც მონეტარული, ასევე ფისკალური თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ეკონომიკამ ბოლო წლების განმავლობაში გლობალური გამოწვევების წინაშე შეიძინა სერიოზული მაკროეკონომიკური მდგომარეობა, მიუხედავად ამისა, ჩვენ გვესმის, რომ ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ ფრთხილად უნდა ვიმოქმედოთ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზე ამ ვირუსის ზემოქმედებას ჰქონდეს მინიმალური ზეგავლენა. ამისთვის შესაბამისი დავალებები უკვე გაიცა. ეკონომიკის სამინისტრო უახლოეს დღეებში შეხვდება დარგს, პირველ რიგში ტურისტულ დარგს და იმ დარგებს, რომლის გადაცემის ეფექტი ტურიზმიდან არის საკმაოდ სერიოზული, და ჩვენ ერთობლივად ფინანსთა სამინისტროსთან და ეროვნულ ბანკთან ერთად გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს ზეგავლენა იყოს მინიმიზირებული. რაც შეეხება მინისტრების შეფასებებს, როგორც ვიცით, კვირის დასაწყისში საქართველოს პრემიერმა ეკონომიკურ გუნდს დაავალა ეროვნულ ბანკთან ერთად შეიმუშაოს სპეციალური გეგმა ქვეყნის ეკონომიკაზე ვირუსის შედეგად შესაძლო უარყოფითი ზემოქმედების მინიმუმამდე დაყვანის მიზნით. დღეს მინისტრები ამბობდნენ, რომ მუშაობენ, ამიტომ ჯერჯერობით ვერ ასახელებენ ვერც დროს, როდის ექნებათ ეს გეგმა და ვერც რიცხვს, დაახლოებით რამდენი მილიონი შეიძლება იყოს ზარალი ეკონომიკაზე და რა გავლენა ექნება ამას ჯამში ეკონომიკური ზრდის ტემპზე. ერთადერთი, რაც დღეს როგორც პრემიერმა, ისე შემდეგ ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებმა თქვეს, იყო ის, რომ ისინი არ გამორიცხავენ, მეტიც ფიქრობენ ამ სიტუაციაში მონეტარული პოლიტიკის შერბილებაზე, თუმცა ეს პირდაპირ, როგორც ვიცით, მათი საქმე არაა და ეროვნულმა ბანკმა უნდა გადაწყვიტოს, რომელსაც ჯერჯერობით არაფერი უთქვამს. ასევე, როგორც ფინანსთა მინისტრმა თქვა, შეიძლება იყოს ფინანსური ფისკალური სტიმულებიც, მაგრამ ამ კუთხითაც კონკრეტიკა დღეს ნაკლები იყო. ჩვენ ისო ცოტა არის ფაქტორი გვეზდება, რადგან ჩვენ ვიცით, ჩვენი ეკონომიკის წამყვანი სექტორი და მიმართულება ტურიზმია. შესაბამისად, ამ ხრივ ჩვენ ამ საკითხსაც ეკონომიკის სამინისტროსთან და ეროვნულ ბანკთან ერთად ვაანალიზებთ სხვადასხვა ტიპის, ისე ვთქვათ, სტრეს ტესტებს ვაკეთებთ ჰიპოთეტურ და შესაბამისად იმის დამიხედვით, თუ როგორ განვითარდება მოვლენები, ჩვენ გვექნება როგორც მონეტარული, ასევე ფისკალური პასუხი ამაზე სტიმულირების კუთხით. არ მეტი კონკრეტულ, აი როგორ მონეტარული პოლიტიკა, როგორ იმის დამიხედვით ნახავთ, როგორ რამდენად ის თქვენ ძიმე იქნება, რამდენად ძიმე იქნება იმის დამიხედვით მონეტარული პოლიტიკის შერბილებაზე შეიძლება ვიფიქროთ. შეიძლება ასევე ვიფიქროთ რაღაცა ტიპის ფისკალ სტიმულზე, თუმცა ამ ეტაპზე მე მგონი ეს არ დაგჭირდება. თვალ დავაორგანიზებთ ამ შეხვედრას, სადაც აუცილებლად შევხვდებით სასტუმროებს, მაგრამ არა მხოლოდ სასტუმროებს, არამედ ტურისტული ინდუსტრიის სხვა ჯგუფების წარმომადგენლებს, ტურისტული სერვისების წარმომადგენლებს, რადგან ეს არის კომპლექსური პრობლემა და ჩვენ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. პირველ რიგში ამოცანა არის, რომ მოვისმინოთ
რეალურად რა პრობლემების წინაშე დადგა ინდუსტრია, რომელი პრობლემებით ასოცირებული არის სწორედ კორონავირუსთან, როგორც ახალგამოწვევასთან. ძალიან ბევრი რა მათ შორის ჩვენ შემთხვევაშიც არის დამოკიდებული ა ვირუსის გავრცელების დინამიკაზე და ბ არის დამოკიდებული სხვა ქვეყნების გადაწყვეტილებებზე, რაც არ არის ჩვენი ასე ვთქვათ კონტროლის ქვეშ არსებული საკითხები. აქედან გამომდინარე არის, რომ ციფრები იცვლება, მოლოდინები იცვლება. როგორც მოისმინეთ, ეკონომიკის მინისტრი ტურიზმის ინდუსტრიას სავარაუდოდ ხელშეხვდება და მათგან მოისმენს რა მდგომარეობაში არიან ამჟამად. როგორც ვიცით, სასტუმრო ინდუსტრიამ უკვე წერილიც მისცა მინისტრს კონკრეტული თხოვნით გაუწიონ შუამდგომლობა ბანკებთან სესხების დაფარვის გადავადების ნაწილში, ასევე ენერგოკომპანიებთან და რა თქმა უნდა, ინდუსტრიის თხოვნა გადაუადდეთ საშემოსავლო და ქონების გადასახადების გადახდის პერიოდებით. პასუხი არც ამაზეა ჯერ და ალბათ ასე მოკლე დროში ვერც იქნებოდა, ამიტომ ველოდებით, ელოდება ინდუსტრიაც და ბოლოს კიდევ ერთი კითხვა, რაც დღეს ვანო მაჭავარიანს და ნათია თურნავას, ასევე ჯანდაცვის მინისტრს დავუსვით, შეეხებოდა იტალიასთან ფრენების შესაძლო შეჩერებას ირანის და ჩინეთის მსგავსად. როგორც ჩანს, მთავრობა ჯერ არ ჩქარობს ამ მიმართულებით, მაგრამ ამბობენ, რომ განეხილავენ. არ დაგიმოთ, რომ არის განხილვის საგანი. რაც ყოფილა ჯერ არ არის მიღებული, მაგრამ არის განხილვის საგანი. ჩვენ ასევე ამას უყურებთ, თუ ჩვენ ევროპელი პარტნიორები და მეგობრები ამ სიტყვაში რა პრაქტიკაა იქ, როგორი ცავენ თავს, რამდენად ძლიერია კონტროლის საზღვრებზე და გვირჩენია უფრო ამ გზით ვიაროთ, ანუ ინდივიდუალურად შევამოწმოთ, ნახოთ რომ რისკები დავთვალოთ, შემდგომში მონიტორინგი შევძლოთ უკვე, ესე ვთქვათ, აქ ჩამოსული ადამიანის, რომ მალევე მივაკვლიო თუ სიმპტომები გამონდა, ვიდრე აი ეს ავდა და მოვჭრათ და პრაქტიკულად ბევრი მიმართულება გადავკეტოთ. იმღეთ გადაწყვეტილება და ისერაც შევწყვიტეთ პირდაპირი ფრენები ჩინეთთან, შევწყვიტეთ პირდაპირი ფრენები ირანთან, რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, რომელიც შეიძლება რისკის მატარებელი იყოს, ჩვენ ამაზე ვიჯელობთ. გადაწყვეტილება რა თქმა უნდა არ არის მარტი, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ დღემდე იმისთვის, რომ უფრო მეტი პირდაპირი ფრენა ქონოდა და უფრო მეტ ქალაქთან. თუმცა არსებობს უპირატესი პრიორიტეტული ამოცანები, მთავარი პრიორიტეტი არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობა, ჩვენი ერის ჯანმრთელობა, ჩვენი მოქალაქეების დაცვა ვირუსისგან, პრევენცია და აქედან გამომდინარე ეს თემები არის ჯელობის საგანი. მოკლედ ველოდებით, როგორც მთავრობისგან გეგმას, როგორ შეიძლება კორონავირუსის ნეგატიური გავლენა მაქსიმალურად მცირე იყოს საქართველოს ეკონომიკისთვის, ასევე ველოდებით პროგნოზებს, რა დარტყმა ექნება ვირუსს ჩვენს ეკონომიკაზე, განსაკუთრებით ტურიზმის ინდუსტრიაზე, რომელიც 100,000-ზე მეტ ადამიანს ასაქმევს ქვეყანაში და შარშან ეკონომიკამ 3 მილიარდი დოლარი მიიღო საერთაშორისო ტურიზმისგან, როგორც ვიცით, ბექა. მადლობა თელარ გელანტიას ინფორმაციისთვის და კორონავირუსის გავლენებზე დღეს განცხადებით საქართველოს აზერბაიჯანის ბიზნეს ფორუმზეც გაკეთდა და ადგილიდან ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯავღონი გვერდება. დავით, გამარჯობა. მოგესალმები ბექა. ის ფაქტი, რომ კორონავირუსის ნეგატიური გავლენა ბიზნესსა და ეკონომიკაზე თანდათან იზრდება, უკვე ამ ფაქტს ერთხმად აღიარებენ კერძო სექტორის წარმომადგენლები, თუმცა მიიჩნევენ, რომ პანიკა გამოსავალი არ არის და ერთ-ერთი გამოსავალი ამ ხრივ შეიძლება იყოს, თუნდაც მთავრობის მხრიდან გარკვეული საშეღავათო პერიოდების დაწესება ვალდებულებების შესრულებასთან დაკავშირებით, როგორც საბიუჯეტო, ისე საბანკო მიმართულებით. აქვე კომპანია ნატახტარის კორპორაციული დირექტორი იმედოვნებს, რომ მთავრობა ამხრივ ოპერატიულ ნაბიჯებს გადადგამს ოხლოეს პერიოდში. ფინანსისტი გიგა ბედინაიშვილი კი მაგალითად ვარაუდობს, რომ კორონავირუსი ასახვას პოვებს სამომავლოდ უკვე ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზეც. შეგვიძლია ახლა კერძო სექტორის მოლოდინები და შეფასებები მოვისმინოთ. როდესაც ეკონომიკა ნელდება, სწორედ აქ ხედავთ ხელისუფლების მოვალეობას, სწორედ აქ ხედავთ, ვთქვათ, ჩარევას, კარგი გაგების ჩარევას, პრეფერენციებს, ახალისებას იმისათვის, რომ ეკონომიკას ძიმე დარტყმა არ მიადგეს და ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენაა. შესაბამისად მე ველოდები, რომ ჩვენი ხელისუფლება უფრო სწრაფი იქნება და შესაბამისად უფრო სწრაფად გააკეთებს ამ თქვა წამახალისებელ მექანიზმებს ბიზნესისათვის. მაგალითისათვის, ვთქვათ, პირობითად ვამბობ, თუ ექსპორტზე ორიენტირებული ვართ, ან თუ ჩვენ
მიიღებ ტურისტებს და შესაბამისად ტურისტული ნაკადი შემცირდა და კონკრეტულ კომპანიებს მაგალითსაც აქვს რაღაც ვალდებულება case by case უნდა განეხილონ და ეს ყველაფერი უნდა გადაავადონ როგორც მინიმუმ, ხო? ანუ ესეთი მექანიზმები ძალიან ბევრია. რაღაც ამ შოკების შემარბილებელი ზომების მიღება შეიძლება გამართლებული იყოს, მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია ხაზინაში რა მდგომარეობა გვაქვს, გვაქვს რა მაგისთვის რეზერვი, იქნებოდა თუ არა ესეთ რაღაცებისთვის რეზერვი, ასე რომ მოკლევადიანი რაღაც დახმარება თქვა თუნდაც გადასახადების დაყოვნებასთან დაკავშირებით შეიძლება ხაზინამ თავისთავად იყოს, ისევ ისე დამოკიდებული იმაზე სხვა ვალდებულებები რა ხო ხაზინას, ხო ეს არ იქნება სწორი რომ სასტუმროებს დავეხმარო თქვა სიტყვაზე და ამ დროს სოციალური ვალდებულებები ვერ შესულოს მთავრობა. ეს იქნება გლობალური და მსოფლიოსთვის დიდი გამოწვევა, თუ კი ეს გაგრძელდა, ესეთი პანდემიური ხასიათი თუ იქნა, ეს ყველა ტიპის ეკონომიკას შეეხება, როგორც ცირე ქვეყნების, ასევე დიდი მწარმოებლების ქვეყნების და იქნება კატასტროფული შედეგები ექნება. მაგრამ შედეგები ექნება ალბათ რაღაც პერიოდის მერე. ესეთი, ხო, რაღაც ერთ დღიანი და ერთ ორ დღიანი მასში არ იქნება შედეგი ძიმე, მაგრამ დროთა განმავლობაში თუ ეს გაგრძელდა და იქნება ძიმე რა თქმა უნდა. ბიზნეს სექტორს უნდა სექტორულად შევხედოთ, რაში შეიძლება დავეხმაროთ. ეს იქნება სასტუმრო ბიზნესი პირობითად, ეს იქნება ტურიზმის ბიზნესი, ეს იქნება სხვადასხვა ბიზნესი, რასაც ავტომატურად კორონავირუსი მაინც ერთგვარად ხელს უშლის. რა შეეხება მთავრობის შესაძლო დახმარებას კერძო სექტორის მიმართ, მე შეგახსენებთ, რომ პრემიერმა გიორგი გახარია მთავრობის ეკონომიკურ გუნდს უკვე დაავალა შესაბამისი სამოქმედო გეგმის შემუშავება შექმნილი ვითარების გათვალისწინებით და დღეს უკვე მოისმინეთ თქვენ ნათია თურნავასგან ეკონომიკის მინისტრი ტურიზმის ინდუსტრიასთან გეგმავს შეხვედრას. ბექა. მადლობა დავით ჯალღონიას და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია. მსოფლიოს ძირითადმა ნავთობმომპოვებელმა ქვეყნებმა კორონავირუსის გამო 10 მილიარდამდე შემოსავალი დაკარგეს. აღნიშნული შეწყებ განცხადება მსოფლიოს სავალუტო ფონდის დირექტორმა კრისტალინა გიორგიევამ მსოფლიო ბანკის ხელმძღვანელ დევიდ მელპასესთან ერთობლივ გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა, რომელიც ვაშინგტონში შედგა. კითხვაზე, როგორი იმოქმედა კორონავირუსმა სანავთობო სექტორზე, ფონდის ხელმძღვანელმა აღნიშნა, ჩვენ ვაღიარებთ, რომ ნავთობმომპოვებელი ქვეყნები უკვე დაზარალდნენ ნავთობზე მოთხოვნის კლების გამო და ნავთობზე დაბალი ფასით კორონავირუსის გამო. ნავთობზე ფასმა წლის დასაწყისიდან უკვე იკლოთ 15%-ით, რამაც ძირითად მომპოვებელ ქვეყნებს 10 მილიარდამდე დოლარით ნაკლები შემოსავალი მოუტანა. განაცხადა მან გიორგიევამ ასევე აღნიშნა, რომ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების ეკონომიკური ზრდის პროგნოზი იმაზე დაბალი იქნება, ვიდრე მოელოდნენ. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.